პოლიციური აღწერა გურიაში. რა ნიშნებით ყოფს მოსახლეობას ბაჩო ახალაიას უწყება? აი, აზრი გერდა რა მოიაგე. რატო უნდა გრიპავ? რა დავაშავე ახლა ანტენა თუ დავაყენე მე სახლში. რას ამბობს ლანჩხუთელი პოლიციელი შმაგი ურატაძე, რომლის მეხსიერების ბარათზე სკანდალური სიები აღმოჩნდა. ეს არის ყველაფერი ტყვილი, არაფერი მე არ დამიკარგია და თქვენ რაზე საუბრობთ წარმოდგენაც არ აქვთ. ყველა სახელი და გვარიც, ყველა იქ ჩაწერილი. მთელი კუთხის და მთელი სოფლის. ასეთი სიის არსებობა არის ქვეყნის სირცხვილი. ზუსტად იმიტომაც, რომ ამ მონაცემებს აგროვებს პოლიცია. რატომ ასრულებს პოლიცია ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ დაკვეთებს? ნახეთ კვირა საღამოს 10 საათზე, სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ კვირის რეპორტაჟში.